ჩემი მესაკნე, როცა შევედი, აი ნუ დაფლეთილები დამხვდნენ ბიჭები რა. სხვათა შორის ოჩამჩირელი იყო ეს ბიჭი, დათო ნარმანია იყო. ჯვარისწერია დათო ნარმანიას, ისიც დათო ნარმანია იყო. აი როგორი ნაცემი იყო, იცი? აი განსაკუთრებულად ნაცემი იყო ეს, ბევრჯერ ნათქვამი მაქვს. ნეკნი ჰქონდა გამოჭრილი, ნეკნის ძვალი ჰქონდა გამოყოფილი თავი. ომეპრაზოლს ასმევდნენ. ყველაფერზე ასმევდნენ ომეპრაზოლს. დაჩოქილი, აი დაჩოქილი მოგიტყანით დედის მუდელი სულ ყველას, ვინც იმენა ხმა მიეცით მაგ გველის წიწილ ნაციონალებს, იმენა დაჩოქილი მოგიტყანით ოჯახი, თქვენი დედის სისხლი მოვტყანთ დაჩოქილი თქვენ ბოზის შვილებო, სატანები ხართ და ყველანი წყეულები იყავით, ვინც ლეშიჭანია ნაციონალებს ხმები მიეცით, ყველა წყეულები იყავით, თქვენ ხართ ერის მოღალატე, იმენა ცოცხლად დასაწვავები ხართ, იმენა უნდა, აი კაროჩე უფლება რომ მომცა იმენა გადაგატარებთ, იმენა გადაგატარებთ, ყველას დედას მოგიტყანთ, თქვენ ერის მტრებო, თქვენ გველის წიწილ, აი მე როგორ ნერვებზე, კაროჩე იმენა დაგახშობთ ბიჭო, თქვენი ოჯახი მოვტყანთ. წყეული მციყავს სააკაშვილო! წყეული მციყავ! შენთვის აღდგომა! სიკვდილის გამარჯვება სიცოცხლეზე, ხო? წყეული მციყავ! ავაგონოთ ამ დედამოწმულს ამას ჩვენი ხმა. მიშა, შენი ოჯახს შევეცი, შენი. ეს არაფერი არ არის გირება იმასთან შედარებით, რაც შენ ხარს უფენი, შენი დედის პირშიც შევეცი, შენ აბოზარო.